იღუმენი ნიკონი. ცვირფასო, თუმცა მოგვიანებით, მაგრამ მაინც გილოცავ ანგელოზისა და დაბადების დღეს. ბოლო დროს რაღაც კარგად ვერა ვარ და ვერაფრით ვაიძულე ჩემი თავი კალმისთვის მომეკიდა ხელი. 25 წელი შეგისრულდა, უკვე დასრული ადამიანი ხარ. ახალგაზრდობაში ყველა უშვებს დიდ შეცდომას მომავლისათვის, გადადებს იმას, რაც ახლა უნდა გაეკეთებინა მთელი ძალისხმევით. დრო კი გადის, ადამიანი ბერდება, შეიძლება პირობებიც გაუარესდეს, ხშირად ღალატობს ჯანმრთელობაც და ადამიანი ვეღარ აკეთებს იმას, რაც უნდა გაეკეთებინა, რისკენაც უფალი მოუხმობდა, რაც გონებისა და გულისთვის ნათელი იყო. ერთი ღარჩება, მწუხარება, უნაყოფო წარსული ცხოვრების გამო და სინანული. ჩნდება აზრი, რომ შეიძლებოდეს ცხოვრების ხელახლა დაწყება, ბევრ შეცდომას აღარ გავიმეორებდი. ეს სავსებით არასწორია. როგორც ვაშლის თესლი მოიცავს მთელი ვაშლის პოტენციას და არა ვერხვისას, ასევე თითოეულის ინდივიდუალობა თავისი არსებით არის რაღაც უცვალებელი. შეიძლება და უნდა შეიცვალოს კიდეც გარეგნული ემპირიული ძველი მხარე ახლებურად სახარების მცნებათა მიხედვით. ამიტომ შეიძლება ჩამოვაყალიბოთ საერთო წესი ნებისმიერ პირობებში. ნებისმიერ საქმიანობის დროს უნდა იმოქმედო სახარების მიხედვით. მაშინ აღარ იქნება შეცდომები, აღარ იქნება დაგვიანებული მწუხარება და სინანული. სახარების მცნებათა შესრულებით გაიზრდება ადამიანის პიროვნება, მისი ღვთის ხატება, მისი ნოუმენალური არსება. ის კითავ შეიცნობს როგორც ღვთის ხატებას, თავის თავს დაუპირისპირებს გარეგან სამყაროს და მასზე მაღლა დადგება. ის ღმერთთან დაამყარებს რეალურ სრულიად შეგნებულ და შეგრძნებულ კავშირს, რომელიც ისე მტკიცე იქნება, რომ მას ვერ შეარყევს ამწუთი სოფლის ვერანაირი ქარები და ქარტეხილები. ამ მრავალ სიტყვაობიდან შეიძლება ასეთი დასკვნა გავაკეთოთ. დღეიდან ყურადღებით დააყვირდი საკუთარ თავს. შეძლების და გვარად არ დაარღვიო სახარების უმნიშვნელო ცნებაც კი. არც სიტყვით, არც ხედვით, არც სმენით, არც შეხებით და სხვა და სხვა. ვინც მცირეზე იქნება სარწმუნო, ის ბევრის მფლობელი გახდება. და არ განიკითხო არავინ, ამასთანავე პატივმოყვარეობას ერიდე, როგორც ყველაზე შხამიან გველს, რომელსაც ძალურც ყოველივე სულიერის მოკვლა და განადგურება, რაც კი მოგვიპოვებია. აი ჩემი დარიგება შენი დაბადების 25 წელთან დაკავშირებით, რათა ამითი ხემძღვანელო დანარჩენი სიცოცხლის მანძილზე. როგორი იქნება ის გარეგნულად, ეს ღვთისნება, მაგრამ ყოველთვის საქმითაც და გონებითაც და გულითაც ღმერთთან უნდა იყო. მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ყველაზე მტკიცე მეცნიერება დღეს უარყოფს გუშინდელს. ხელოვნება ვაჭრული გახდა, ვნებებს ემსახურება, ადამიანებზე დაყრდნობა არ შეიძლება. მხოლოდ უფალშია სიმტკიცე და მშვიდობა. გონებაც, სიხარულიც, ურყევი კლდე წუთი სოფლის ზღვასთან საბრძოლველად. როგორ მინდა, რომ ეს სიტყვები არა მარტო მოისმინო, არამედ ცხოვრებაშიც განახორციელო. ამით მოიპოვებდი ცხონებას, გათავისუფლდებოდი ადამიანებისა და გარემოებებისაგან, შვიდად იცხოვრებდი წუთი სოფლის ზღვის მღელვარებაში, ამას მთელი გულითა და მთელი ძალით გეუბნები. გირჩევ, დაფიქრდე და იმოქმედო. ეს ხომ თავად უფალი ესო ქრისტეს მცნება, მე მხოლოდ შეგახსენებ. თუ კი გწამს ღმერთისა და ძე ღმერთის არსებობა, მაშინ მისი სიტყვებიც უნდა გწამდეს,
როგორც უცილობელი კანონი, რომლის აღსრულება ამ ქვეყნიურ კეთილდღეობასაც გვანიჭებს და ცხონებასაც. ამინ.